შეწუხებული არის იმ ამ მდგომარეობით, რომ აგერ უკვე პირველი საათი სრულდება და ესე თქვა ეს იმისი, რა ვიცი, CSKO-ს დირექტორატი დუმს აეჭო და როგორ ჩანს ეს პარტიის თავმჯდომარის კობახიძეს მესიჯი მისთვის კანონი არის და ესე ქვარავენ გამარჯვებას. თბილისი მოგებული აქვს ნიკას, იმერეთი ქუთაისი მოგებული აქვს ხატიას, იმას ანზორის მოგებული აქვს ისა ზუგდიდი, ამ იმას აქვს კითაძეს, ბათუმი აქვს მოგებული, დათოს აქვს ზუგდიდი, ისა სოხუ, ისა ბოდიში რუსთავი მოგებული და ქვარავენ ყველაფერს. არ არის ეს შესარჩენი. თუ არის ქალბატონიანა ეთერში და ბოდიში შეგვაერთეთ, ყველას აზრი არის დღეს, მე თუ გითხავთ ფასეული და ვეცადოთ, რომ ერთმანეთი ან გავამაგროთ, ან სწორ გზაზე გავიყვანოთ. თუ არის ეგება შემოგვიერთდეს ქალბატონიანი. ყავს ეთერში. მე როგორც ვიცი, უკვე უნდა იყოს კავშირი და არ ვიცი, ალბათ გზის პირასა ვართ, ალბათ მალე შეგვერთებენ. მე ვერ გავიგე, იცით, რაღაცაები ხდება, აი ჩემთვისაც გაუგებარი და ალბათ აბსოლუტური უმრავლესობისთვის საქართველოში რაღაცა წალქვეშა დინებები არის და კლიმატი და ესე თქვა ბობოქარი, ქარი თუ ქარიშხალი სადღაც იგეგმება ან არ იგეგმება. ძალიან უცნაური ღამე გვაქვს, რა არ ვიცი, ახლა პირველი არის, აა უკვე იურიდიულად პირველი არის და არ ვიცი, მე ახლა სულ არ მინდა რომ ნოემბრის რევოლუცია მოხდეს აქა, მაგრამ ცვლილებები ნაღდასაჭირო მოთხოვნადი არის დღეს, აი ყველა ადამიანის აი უპირობო ის არის, რომ შესასვლელია ყველაფერი. არ იყო იცით, ის საწალი სირაძე რო იყო ფანტასტიკური ბიჭი, მისი ნათქვამი რომ ეს სისტემა უნდა დაინგრესო და ამ ცხოვრების დედაცაო. გისმენთ ქალბატონოანი და მითხარით თქვენი შეფასება იმისა, რაც ხდება საბჭოთა საქართველოში. გამარჯობათ. მე ახ ამხა საქართველოში გამარჯობათ. ამხა საქართველოში რაც ხდება, ეს არის ავტორიტარიზმის აი ეს მომწლავრებული, რაც ქართული ოცნება იყენებს დაშინებით, ფსიქოლოგიური ზეწოლით, რასაც უბნებზე ვხედავთ, ეს არის მხოლოდ მხოლოდ თავისი ავტორიტარიზმის გაძლიერების ერთ-ერთი გზა, რომელიც დგას საჯარო სამსახურის მოხელეებზე დაშინების გზით, ძალოვანი უწყების და ასე შემდეგ. ჩვენ რასაც უყურებდით დღეს საარჩევნო უბნებზე, კონკრეტულად მე სადაც ვიყავი, ცდილობდნენ გარკვეულ არეულობას იმ უბნებზე, სადაც მათ ჰქონდათ ინფორმაცია, რომ ოპოზიცია იმარჯვებდა, შესაბამისად ისინი ცდილობდნენ, რომ გამოეგზავნათ ასე ვთქვათ ტიტუშკები, რომლებიც შეცდებოდნენ არეულობას უბანზე დაპირისპირებას დამკვირვებლებთან. მაგალითად მე სადაც ვიმყოფები 84 უბანზე, ჩვენი ორი დამკვირვებელი გააზავეს, სადაც პროვოკაცია მოუწყო ორმა ადამიანმა და შესაბამისად თავმჯდომარე, რომელიც ვიწოლა უბანზე ძირითადად ქართული ოც წარმომადგენელ მხარს, რაღაც მინიშნებები ჰქონდა, თუ რომელი ადამიანისთვის გასაძლევებს სასურველი კანდიდატი გასაძლევებამისად, სწორი ადამიანი გაგუგიდეს უკან, მაგრამ მინდა რომ უპირატესობით მოუგეთ პოზიციამ, ასე ხმით მოუგო ნიკამელია კახიკალაძეს. და ეს მეთოდი არამხოლოდ ამ უბანზე, არამედ კლიენტ გუდარში მესაც გავდიოდი, ყველგან ამ მეთოდს იყენებდნენ. და რეალურად ქართული ოცნება დგას რაზე? ძალადობაზე, ხელისუფლების იძულებით შენარჩუნებაზე და ამ მეთოდებს მიმართავს რუსეთი და ის ქვეყნები, სადაც რუსული გავლენები საგრძნობლად იმატებს, ხო? აი ამასთან გვაქვს ჩვენ საქმე. თუმცა ჩვენ ვცდილობთ დღეს დემოკრატია გადის, ანუ უკვე ფიზიკურ დაცვაზე, ჩვენ ფიზიკურად ვიცავთ, თვითონ უკმეთ ისაც აქ იყო დიდი აურზაური, ვცდილობთ ის ბიულეტენები, რომლის გაბათილებასაც ვცდილობს ქართული ოცნების წარმომადგენლობა, დაგვეცათ თვითოული ადამიანის ხმა, რადგან არც ერთი ხმა არ არის იგი, რომელიც თულია საქმე დემოკრატ. არ ვიცი, გაიჭედა თუ არა. აი ეს ანი მე გიყურებდით, იცით, ოღონ არ მახსოვს რომელ უბანში იყო ეს ინციდენტი. ტიპიურია ეს ამბავი, ყველგან იგივე ხდება. აა ხო, დაში ხო. ყველგან იგივე ხდება, იმიტომ რომ მეთოდებს არ ცვლიან, უბრალოდ დრო და დრო ხვეწავენ, მაგალითად ქუჩის ბიჭები, რომლებიც იდგნენ ხოლმე უბნებთან, ახლა ბეიჯები დაკიდეს მათ, აა ფული
ცოტა მოშორებით აძლევენ ფულს და იმ ადამიანებს, ასევე მოშორებით კანენ და ახორციელებენ ფსიქოლოგიურ ტერორს იმ ადამიანებს, ვინც საჯარო სამსახურებში მუშაობენ, ასევე რეგისტრატორები გადასცემენ იმ ადამიანთა სიას, რომლებიც არ არიან გამოცხადებული საარჩევნო უბანზე და ეს ქუჩის ბიჭები დადიან კარდაკარ უკაკუნებენ, რომ ეს ადამიანები მივიდნენ, რომ აკონტროლებენ და იციან, რომ არ იყვნენ არჩევნებზე და ასევე მათ ასეთ აზრს ახვევენ, რომ ასევე იციან, დათვლილი აქვთ რა რაოდენობა სჭირდებათ მათ ხმების და თუ არ იქნება ეს რაოდენობა, ესე იგი რომელიღაცა არ მისახმა და საფრთხე შეექმნება მათ სოციალურ დახმარებას თუ სამსახურეობრივ საქმიანობას. აი ეს არის რეალური სურათი, რაც გვაქვს ქვეყანაში და შესაბამისად ქართული ოცნება ამის ფონზე გამოდის და ზეიმობს, რომ არჩევნები მოვიგეთო. ადამიანების რაც სადაც არ გავიაროთ ქუჩაში ფეხითაც კი შეგხვდება ისეთი ადამიანების რაოდენობა ყველა ფეხის წინაპრებში, რომელიც ოპოზიციას უჭერს მხარს. ანუ ისეთ ქვეყანაში სადაც პური ლარი და 30 ღირს ელემენტარულზე რომ იმუშაოთ, როგორ უნდა დაუჭიროთ ზეთი 8 ლარი ღირს? დიახ, ეს ხო ელემენტარული საჭიროება ადამიანს, უბრალოდ კარტოფილი, შეჭამა ზეთი და პური რომ მიაყოლოს, ხო? და თურნავა გამოდის და გვეუბნება, რომ ეკონომიკაო ისე წინ მიდის, რომ მარე ევროპაში ვიქნებით ლიდერი ქვეყანაო და სორი ხო? ეს ხო თვალში შეყრა და დაცინვა იმ ადამიანების, ხო, რომლებიც იბრძვიან თვითონ ლუკმის პურის გამო, ხო? თვითონ ლუკმისთვის ეს ადამიანები და გამოდის კალაძე კობახიძე და ამ ხალხს დასცინის და ეუბნება, რომ არჩევნები დემოკრატიული გზით ჩატარდაო, ყველაფერი კარგად არისო, ოდესაც ადამიანები, რომლებიც მუშაობენ 400-500 ლარზე ბაღის მასწავლებლები, აშენებენ, რომ სამსახურს დაკარგავენ და კი ჩვენთან სამწუხაროდ არ არის განათლების ის დონე, რომ ამ ადამიანებმა იფიქრონ, რომ დიახ, მე კამერა არ მიყურებს, მე ჩემ აზრს დავაფიქსირებ. მე შევდივარ ამ ადამიანების მდგომარეობაში და რთულია, როცა სამი შვილი ქყავს სახლში, ანუ 2 ან 4 რა მნიშვნელობა აქვს, შევნა მიუტანო მას საკვები და ვიღაც მოდის მაღალჩინოსანი, ერთ-ერთ უბანზეც მოვისმინე მე ქართული ოცნების წარმომადგენელი, როგორ ურეკავდა სამეზობლოში, რომ ხო იციო, მაგას სოციალური დახმარება რო აქვსო, არ გამოცხადებულა და მოუხსნიდო, ხო იცი, ვისაც უნდა მისცეს ხმაო. და ეს არის რეალური სურათი, რასაც ხედავთ, ხო? არავისთვის უცნაური არ არის, ძალიან ახლოა ეს სიტუაცია და ასეთ გარემოში რო იძახიანო ჩვენ მოვიგეთ არჩევნებიო. Ну, ეს არის მთელი ქვეყნის დაცინვა და უბრალოდ ბანკზე წასვლა, რომ გაგვივა, სანამდეც გაგვივა, იქამდე გავაკეთებ ამ ყველაფერს და აი ეს მე პირადად როგორც ახალგაზრდა ადამიანი ამ ქვეყნის მოქალაქე ვპირდები, რომ არ გავუვათ და ძალიან ბევრი ადამიანი ჩემს გარშემო ვპირდება, რომ არ გავუვათ და არ შერჩება, რა თქმა უნდა, არც არჩევნების ასე ბაყალბება და არც ადამიანების დაშენება, იმიტომ რომ ეს ხალხი არ არის ბრიყვი, ხდება ყველაფერს და აუცილებლად აგებენ პასუხს. აი ისა ბაბათეთ რა წეღანო გისმენდი ტიტუშკები ახსენე. დიახ. ახლა თქვენ არ ვიცი მაშინ დეტალურად უყურებით თუ არა, მე 24 საათი უყურები ამ კევის აბებს და ეს ტიტუშკები ვერ იყვნენ, იცით, 50 წლის ბუთხუზა რუსი ქალები დროშებით იყვნენ და ერთი რომ ყვირილი ატყდა, ყველა დაიფადა. აჰ, ტიტუშკები არა, პირუტყვები გამოდიან გარეთ, ძალიან საშიშია რა ხდება. მე გითხარით, აი ეს თქვენ რო დანი მითხარით, გამახსენდა თქვენი აქტიურობდი და მეც გეტყვით, იცით, აი ეს ვიღაცა საზიზღარი ტიპი იყო, ორი თითის კომბინაციას აუჩვენებდა ქართველ ხალხს. აი ესენი ხეცები არიან, ესენი არიან, აი კრიმინალებიც არ არიან, პათოლოგიური ეფსკერიდან ამოსული რაღაც არეველები არიან და საშიშ ძალასთან აქვთ უნია ამათ. ესუსი რა ჯოჯოხეთის მანქანა აშენა, ამისთან ამბიცინა, არ ვიცი, მაგრამ მოუთმენელია ესეთი მიდგომა. მოუთმენელია ის, რომ 16 კაციანი კომისია სამი კაცი არაინტერესებდა, იღებენ, რომ არა ეს ბიულეტენები უნდა გაბათილდესო და აი ესე ვთქვა წყულს უდებენ. ასე ყრიან ყველგან და მე ხა რა არიცით, აი ძალიან ბევრ რაღაცა სხვა კუთხით უყურებ. აქ უბრალოდ აპრიორი აქვს ჩახვეული, რომ ეს
თქვენ არ ვიცი ახლა აკვირდებოდით თუ არა, ნიკა მელია ორჯერ, აი ესე ვთქვა, ის გამოუცხადეს პარლამენტმა, რომ ასე ვთქვა, ჩვენი ქუდი არ მოერგება მის თავსაო და ნუ რა გაგებით რა, ესე იგი დაპატიმრების სანქცია მისცეს. აი ზღრობას აკეთებდნენ და იქედა მოყოლებული, ჩახვეული აქვთ ნიკა მელია. მე არ ვიცი ახლა თქვენ ისტორია გაინტერესებთ თუ არა, 2016 წლის არჩევნების დროს ნაცმოძრაობა გაიყო. უმრავლესობა იყო იმის ბაქრაძეს, ვითომ თავმჯდომარე ბაქრაძე იყო და აქეთკენ იყო 6 თუ 7 კაცი. აი მაშინ გარემოების და გამო, რადგან ყველაზე მაღალი და ენერგიული ჩადა ნიკა მელია, ამ აი მას 7 კაცმა თავის თავმჯდომარე დაერჩი. ესე აღმოჩნდა ნიკა მელია ნაცმოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე, მე რეალური თავმჯდომარე იყო. და ასე შემდეგ და ეხლა ამ კაც აღმოაჩნდა რაციონალური და მე მეკითხავ საინტერესო იდეა, რომ კოალიციური მთავრობა აგვეყოლება თბილისშიო და სოციალურ პრობლემებზე ვისაუბროთ. პროგრესული ხედვა აქვს და ნეტავი ტიტუშკები დახვდეს მას, ბუტრუკები და ვირები ხდებიან. საზიზღრობა იყო, რაც დღეს ხდებოდა. იცით, აი ჩვენ უკვე შევეჩვეთ პირუტყულ საქციეს. ვიღაცა კაცი დაახტა ნიკას და თავში ჩაარტყა. დღეს ამის გამო ისეთი განგაშე უნდა ატეხილიყო, მაგრამ აი არ მინდა ეს ვულგარული სიტყვა თქვა, დაჩმორება, მაგრამ დაგვაჩმორეს ნაცია, იცით? აი მარტო ამის გამო ვიდეთ 100,000 კაცი გამოსულიყო. 160,000-ზე მეტმა პირველ დემარში ტურში მისცეს ნიკას ხმა. ეხლა 200-ზე მეტია მე როგორც ვიცი. აი ალბათ დეგრადაციის ფაზაშია ქართველობა შესული. მე ახლა ძალიან მიყვარდა ბავშვობიდან რომის იმპერია, მაგრამ ის ალარიხი რო დაადგა რომს არა, რომაელებმა სამი დღეო გვაცალეთო, ვიქეებებდა მე შევოდითო. აი რაღაც ამ ფაზაში ვარ. არ არის შეგუებადი, იცი? ქართლის ბუნება არ ეგუება და მე მახარებს რომ თქვენ ბძანეთ, რომ მე და ჩემი მეგობრებიო არ შევეგუებით ამასა. აი პატა ზაქარიაშვილი, ნუ ის არის, მაინც ის არის ჰუმანისტიკაციათან თეოლოგი იყო ყოველთვის და აი 20 წლამდე დავიცადოთ. არ არის ეს, მე მგონი, იცით? აი სწორი გეზი ჩვენთვის. თქვენი აზრი? არა, უბრალოდ ილუზიას ქართული ოცნება საკმაოდ ცუდი გაგებით კარგად მუშაობს, ანუ ამუშავებს შავპიარს და ქმნის ასევე ილუზიას იმის, რომ ქართული ხალხი არის ლუზერი. და ეს აწყობთ იმის, რომ ქართული ხალხი აი დაჩმორდა, ქართულ ხალხს არაფერი არ შეუძლია, აი ამას შეიგუება, არ გამოვა ქართული ხალხი, არ დაიცავს ღირსებას, არ გააპროტესტებს საკუთარ უფლებებს, არ დაიცავს და ამას ფიქრობს და კარგად ამუშავებს ამ ნიჰილისტურ განწყობას და სამსული პროპაგანდაა ჩვეულებრივი, რაც კარგი მელი შექმნეს საქართველოში კრემლის აგენტურამ ქართულ უცნებებთან ერთად. ფიქრობ, რომ აი ამას საკმაოდ წარმატებულად ამუშავებს, ასე ფეისბუქს საშუალებით ქმნის ილუზიას იმის, რომ ქართველი ხალხი ამ ყველაფერს შეგუება, არ იბრძოლებს, ყურებს ჩამოყრილ და ნიჰილისტური საქართველო მხოლოდ რუსეთისთვის არის სასარგებლო ტერიტორია, ხო? ახლა რუსეთს რა აწყობს? საქართველო იყოს მიჩვეულებრივი, ეკონომიკურად განვითარებული, დემოკრატიული ინსტიტუტები ჩამოშლილი და რაღაც უნდა ხო შემოსულა ერთ საათის გზაზე საოკუპაციო ხაზის ხვთებით ბანერია და წერია, რომ საქართველოს ტერიტორია არ არის. ესეთი ქვეყანა უნდა დაიახლა ზუსტად გეგმას ზომიერად ეძინა ივანიშვილი ამ პროექტს მიყვება. გამოჩნდნენ ახალი პოლიტიკოსები ველზე, რომლებიც საკმაოდ გარდამტეხ პროცესებში არიან ჩართულები. ელენე ხოშტარია, ნიკა მელია, ახლა მიხეილ სააკაშვილი ჩამოვიდა, რომელიც ზიკურა დააგდა. ეს ყველაფერი ხო? აი თუ გიყურებია თქვენ სამეფო კარის თამაშები, ზუსტად აი ამ ბოლო სერია, სადაც არის რომ ხამია და უნდა გაჩენდეს, აი მომენტში ვარ ჩვენ, რომ აი ამ ბუროტებას თუ არ შევებრძოლნეთ ერთიანი ძალებით, მაგრამ ყველა ვიქნებით არაფერს საერთოდ, ან ვარ შევიქნებით, იმიტომ რომ როგორც სახელმწიფოს ინსტიტუტებს გვინადგურებენ გეგმა ზომიერად, ეს არის მათი პროექტი გაწერილი დიდი ხნის, სადაც მუშაობენ. მუშაობენ, ცუდი გაგებით, რა თქმა უნდა მუშაობენ. ჩვენ ერთობით მრავალფეროვნებით, არის პოლიცია, რაც არის, უნდა ვაჩვენოთ ჩვენი ძალა და აი ეს ილუზია, რომ ეს
ანი מחარებს თქვენი ეს საუბრის პათოსი, გულწრფელი ხარ და ფართამი ხარი ხარ. ადამიანებს ვისაც ხედავ კომისიის წევრებად, ქუჩაში მორბენალ ადამიანებად, რომელსაც ფუნქცია არ ქონდა და ეხა მათ ფუნქცია შეიძლება და უხარიათ, რომ ეს არის მათი ფუნქცია, რომ ქუჩაში იდგნენ და ვიღაცას უთხრან, ვაი ბიჭო, წამოდი ახლა მე რას გეტყვი შენ. ანუ ეს მათი კომფორტული მდგომარეობა და ეს ადამიანები ცათოდავებიან, წარმოიდგინეთ ახლა დღეს უბანში რომ გავადი ადამიანი მეუბნება, რომ მე 18 წელი აქ გავარო. ამ ხელა კაცი რომ მაგას მეუბნება 18 წელი რაღაცას ახთან დგას და ამით ამაყია. ეს ადამიანი არის ცოდო და მას უნდა მოგონო რამე რომ თავის თავი გადაირჩინოს და ეს ადამიანებიც გადავარჩინოთ, იმიტომ რომ ეს ხალხი ჩვენი საზოგადოების ნაწილია. სწორი ხართ. ამ ადამიანებსაც უნდა დავახმაროთ, იმიტომ რომ ეს სახელმწიფოს ვერ ავაშენებთ. ანუ ჩემიანი, იმისიანი, ამისიანი მე არასდროს არ მომწონდა ეს ხალხი და ეხლა ესე უყურებ, არც მომწონს ლეივი შარტვა და ამ ადამიანების გადაღება, რასაც მსგავსობას რომ ჩადიან. ანიკო, ვახარებს, ვახარებს თქვენი ეს აი კარგი ენერგეტიკა მოდის თქვენგან. ანი, ვაპატიეთ რა. ამათი განათლება სამწუხაროდ იმ დონეზე რომ ჩვენ ამ ადამიანებს ესა მიმოხვედროთ ეს ხოლოფერი და სამწუხაროდ გვიწევს ჩემთვისაც მაგალითად გულიმის წება ხოლმე, როდესაც ლაივის ჩართვა მიწევს და იმ ხელ ადამიანის ასაკობრივად ქალბატონის გაშუქება, როდესაც ის რაღაცას მაინს. ანი, აი მე მაპატიეთ რა, დროში ვარ შეზღუდული, ბატონი სიმონი გველოდება. მართა მიხარია რომ ჩემი სტუმარი ხართ. მართა მახარებ ჩემი სტუმარი. მე პირველად თქვენი სტუმარი და ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან საუბარი. და მე სიამოვნებს რომ აი ახლა არ ვიცი ჩვენ შორის რამდენი ისაა წლებია სხვაობა, მაგრამ მე და თქვენ მე მგონი ერთნაირად დაგვიქვამთ რეალობას. მეც მომხრევარ მოძრაობისა, ეს თერგის სულის კეთება ჩემში ზის, თქვენში ზის და ალბათ ახალგაზრდობას მოუწევს აი იმ ტვიტის აწევა, რასაც ქვია სერიოზული ცვლილებები. დაბერდა ეს ფერი ქართული საზოგადოება და ელოდებიან მესიას და ჩვენ უნდა გავხდეთ ყველა მესიები და მათ აი ძალიან დიდი იმპულსი გადმოვიდა თქვენგან ჩემთან და მართა მიხარი ხართ რომ გაგიცანით ქალბატონი ანი ჭარხალაშვილი გახდა ჩვენი სტუმარი სამოქალაქო აქტივისტი. დიახ, ერთად უნდა ვიბრძოლოთ 9 აპრილის თაობამ და 20 ივნისის თაობამ. ერთად მოსაგები ბრძოლა ეს. ესე დავასრულოთ ხედა დიდი მაგალითად. რა ჯორი 9 აპრილს მეც ვიყავი იქა. და მე ამაყებოდა რომ ბოლომდე დილამდე იქ ვიყავი. ანი მადობა, მადობა და ეს სიმონიშვილი მყავს სასართავი და ძალიან გამიხარდება თუკი თქვენ სხვა დროსაც გახდებით ჩემი სტუმარი. აი ეგება თქვენი ეს ხედვა, იცით თქვენეული მათა ნოვაციური ხედვა ახლობელი და მისაღები გახდეს სხვა თაობის ქართველებისთვის. დიდი მადლობა აი ამ საუბრისათვის. მადლობა და ხალხო აი ეს წუჩონი სიმონიშვილი